Ეს ევროპული მისწრაფებები მომავალის მშენებლობა რეზონანსული წარსულით ვაშინგტონში კარნეგის მშვიდობის ფონდში დავით ლორთქიფანიძის საჯარო ლექცია გაიმართა. ეროვნული მუზეუმის დირექტორმა მსმენელებს საქართველოს საინტერესო არქეოლოგიური მონაპოვრები გააცნო და ისაუბრა იმაზე, თუ რა კავშირი აქვს ქვეყნის ისტორიას, სამეცნიერო დიპლომატიასა და პოლიტიკას შორის. შეხვედრა ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს ასოციაციის კარნეგის მშვიდობის ფონდის და ჯონს ჰოპკინს უნივერსიტეტის მშვიდობარე ცენტრალური აზიის და კავკასიის ინსტიტუტის ორგანიზებით მოეწყო. პროფესორ ლორთქიფანიძეს თბილისიდან ვიცნობთ. მანისში ცვარ ნამყოფი და ვიცი, რომ ამ სამეცნიერო აღმოჩენას უდიდესი მნიშვნელობა აქვს, როგორც საქართველოს ისტორიის და კულტურისთვის, ასევე ევროპის და ზოგადად კაცობრიობის მთელი ისტორიისთვის. ის კიდევ უფრო უსვამს ხაზს საქართველოს მნიშვნელოვანეს მდებარეობას, არამხოლოდ გეოგრაფიული თვალსაზრისით, არამედ იმღირებულებების მხრივაც, რომელსაც საქართველო ხელოვნების, კულტურის და ისტორიის თვალსაზრისით ატარებს. ამ არაჩვეულებრივ პრეზენტაციაზე სწორედ ამღირებულებებს გაესვა ხაზი.